ვიცავ გენოს სოფლიო ჩემპიონობას მთელი საქართველო გახარებული ამ წარმატებით ასევე ულოცავ მითვერს ნუგზარს ხირელს რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის რომ გენოსა ეს წარმატებები მოეხვეჭა ასევე მე დარწმუნებული ვარ რომ სულ მალე ოლიმპიადაზე გენო ოლიმპიური ჩემპიონიც გახდება და კიდევ უფრო გაამდიდრებს გორის ოქროს მედლებს მე დარწმუნებული ვარ არა მარტო გენო ასევე გორიდან წარმოდგენილი სხვა სპორტსმენები ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევენ სოფლიო ჩემპიონატებზე მომავალ სოფლიო ჩემპიონატებზე და ასევე ოლიმპიურ ჩემპიონატებზე პირველ რიგში მადლობა გულშემატკივარს ასეთი თბილი დახვედრისთვის ჩვენ ჩოხოსნებს ჩვენ ცოლებს ყველას ყველა ადამიანს მადლობა ესეთი ლამაზი დახვედრისთვის ახლა ფინალში როდებოდი რა თქმა უნდა ტახას ირანელთან დამარცხდა მეოთხე ფინალში და ნუ მაინც ახლა ძლიერი მეტოქია ჩვენ თუ სუხერხული მეტოქია და ფიქრობდი რომ ტახა შეხვდებოდი მაგრამ რატომაც ისე დაჯდა კერჩიშკარში ერთმანეთს შეხვდნენ და მე ირანელმა დაამარცხა და მე ირანელს მოუკიდა საერთო ჯამში კარგად შევაფასებდი კარგად ეს მომზადე ცოტა ბოლოს რაღაცა ისე ვიყავი რაღაც გასწრებული რაღაც პრობლემა იყო მაგრამ ადრობა გვერს შევძელით მობილიზება ფორმის შენარჩუნება და დავამთავრეთ რამაზად ის კალოპი გახარებული ვარ დიდად ბევრი გაზრდილი ყო საქართველოს მსოფლიო ჩემპიონები თრია საქართველოს ულოცავ ან გამარჯვებას და მინდა ვისარგებლო შემთხვევით თხო ქართველ ხალხს გაამრავლონ ერი ბავშვები გაიხსნას მეტი სპორტსკოლები ევარჯიშონ შეხედეთ რა ბიჭები არიან რა ბიჭები ყავს მიბაძონ რა შეიძლება მეტი ევარჯიშონ რომ მეტი სახელოვანი შვილები ყავდეს მეტი ფალავნები და მეტი ჩემპიონები Ja, ze naast ik aan die.